აღზრდის კლუბის მეცამეტე ლეგიონის სპორტსმენმა ჩინეთში გამარჯვა ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზა. 32 ბრძოლიდან ერთადერთი გამარჯვებული, რომელიც ნოკაუტით გამოვლინდა 19 წლის ამირან გოგოლაძე იყო. მსოფლიო ჩემპიონატზე ბრძოლა წესების გარეშე ქართველმა სპორტსმენმა 67 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზა. პირველივე რაუნდში მან მე-40 წამზე ჩინელი მოწინააღმდეგე დაამარცხა. ეს იყო ჩემს კარიერაში ყველაზე დიდი წარმატება. და ჩემს მომავალ კარიერაზე ძალიან დიდ როლს ითამაშებს ეს ჩემი გამარჯვება. მინდა დიდი მადლობა გადავხვალო ჩემ გულ შემატკივარს, რომლებმაც აი ეს შემართება, ის ძალა, რაც იქ გამოვიყენე და რაც მე შევძელი, მათი დამსახურება იყო. ჩემპიონატი ჩინეთში 64 მონაწილით გაიმართა. ამირან გოგოლაძის მთავარი მწვრთნელის განმარტებით სპორტსმენი ბოლო ბრძოლაზე ტრავმირებული ხელით წარდგა. მიხეილ მესხის თქმით, ჩინელი მეტოქე გოგოლაძემ პრაქტიკულად ცალი ხელით დაამარცხა. ჩემპიონატზე ქართველი სპორტსმენი საუკეთესო მებრძოლად დასახელდა. 26 დეკემბერს ამირანმა მოიტეხა ხელი რა და აი ყველანაირად ვცდილობდით რომ რამენაირად ან რაღაცა იმას გვექნა მაზებით იმით, მაგრამ ვერაფერი უშველეთ მუჩს ვერ კრავდა. 2 იანვარს სანამ გავფრინდებოდით შეუხსენით გიფსი ამირანს და პრაქტიკულად მთელი ჩვენი მომზადება გავიარეთ ცალი ხელით ვარჯიშობდა. ამირან გოგოლაძე ბორჯომის სოფელ ყვიბისიდანაა. სპორტის ამ სახეობით დაინტერესების შემდეგ საცხოვრებლად და სასწავლებლად ახალციხეში გადმოვიდა. ჩინეთის მსოფლიო ჩემპიონატი მისთვის პირველი ბრძოლაა საზღვარგარეთ. საქართველოს მასშტაბით მანამდე 4-ჯერ იასპარეზა და 4-ივე ბრძოლა მოიგო. მომავალი ჩემპიონატი კვლავ ჩინეთშია დაგეგმილი. ამინან გოგოლაძე უკვე ჩაჯდა ამ ველეფის ორგანიზაციაში, უკვე ახლა ახალი წლები იქნება თებერვალში და ახალი წლების მერე განახლება ყველაფერი რა და ამინას კიდე მოუწევს შემდეგ ეტაპზე უკვე გადასვლა და რამოდენიმე ჩხუბის შემდეგ ველეფის ვერსიით შეიძლება ხამაზეც იბრძოლოს. ჩემპიონატი ჩინეთში ქალაქ ჟენგჟოუში მიმდინარე წლის 6 იანვარს გაიმართა. მასში მონაწილეობის მისაღებად სპორტსმენი და მწვრთნელი საკუთარი ხარჯებით გაემგზავრნენ. ჩემპიონატში ჩასართავად მათ დახმარება ერთ-ერთი სპორტული კლუბის წარმომადგენელმა გიორგი კაბულაშვილმა გაუწია. ახალციხის კლუბმა მეცამეტე ლეგიონმა საქართველოს ერთი სპორტსმენი წარადგინა.